და ბოლოს როდეს იქნება ის 1 ოქტომბერი? როდესაც ჩვენ გამოვხატავთ ჩვენს აზრს. რამენაირად მივიდეთ იქამდე, გავისტუმროთ ესენი პოლიტიკურ მოუსავლეთში. შედგეს ურთიერთობა და დღესასწაული. ეს არის აუცილებელი, თორე ჩვენ გადავიწყებით. ჩვენ მეტი აღარ შეგვიძლია. მაიმე, როგორი ძნელია ჩემთვის აქ მოსულა. მერწმუნეთ, ჩემოშვილო, ჩემოსვიათ ვიბრძოლე ბოლომდე. მე მინდა დაისაჯოს ის ხალხი, მარტო ქალი არა, ის ახალია, ვინც იყო, ვინც შეიძლება რომ სიკვდილის სიცოცხლეზე არის და გამოყოლა ჩემი შვილი მე გადაიყვანეს მე-15 კოლონიაში. мама ამირანაშვილი მისი ნათლია და იმ დროს ეტაპი ხდებოდა და როცა იქ ვიყავით ზიარება მიეცა ჩემი შვილისთვის არ შეგვიშვის. შემდეგ ესეთი პროცესები რომ გაგრძელდა მივაკითხე სახალხო დამცველ ლანგი შემაცებინეს მოუთუდეს სიცოცხლის ძოლამას და სოფლის ხელყოფას აქვს ადგილდა დამეხმარეთ მე, მაგრამ არაფერი ეს დეკემბრის ვიყო. თებერვლის 27-ში პარიზში ჩამომისვენეს.